თქვენ ყველა მიცით ეს ბიჭი და თუ არ იცით, უნდა იცოდეთ. იგი გიორგი გოდერძიშვილია. თუ იცით, უნდა იცნობდეთ კიდეც მის კოხტა ჩამოვლა ჩამოთამაშებას. რადგან ცნობა დიდი საგანძურია მამულის ფარგლებს გარეთ მყოფი მამულიშვილისათვის. ცაცხლოვანი შემართება მის როყვაში. ნახეთ რა მოსმაა ფეხების, როგორ უჭირავს ტანი, როგორი მოწიწება მანდილოსთვის მიმართ. ასეთი დამოკიდებულება მხოლოდ საქართველოში იციან. შეხედეთ და დაინახეთ, როგორი დარბაისელია თავის ცეკვაში, ან როგორ ფლობს ხანჯალს. ასე მხოლოდ ქართველი კაცი თუ იცეკვებს. იმიტომ რომ გრიგოლო ბაქიძის არ იყოს, ეს ბალეტია ჯიშის. ზიშულები ვართ ქართველები და ამიტომ გვიყვარს მზე და სიურეთში ეს მზის ცეკვაა თავისი რაინდული შემართებით. ნიადაგს მიღმა კი ყველაფერ ამას არეკლილი სხივის ციალი ქვია. ნახეთ, როგორი მხარბეჭია, თითქოს შხელდის ქარაფებიდან გადაეშვა, მარა ციფცეში არწივის მართვე ფთათასი მარჯვისათვის და ირაო გააკეთა. ქართული როკვის მიზანსცენები უაღრესია თავისი გემოვნებით, თავისი პოეტური შინაარსითა და თავისი სიღრმისეული იდუმალებით და თვალი ხარბად ეტანება მის ამ თამაშს. საქართველოში ყველა ცეკვავს, ღერის და ლექს წერს. უცხო და გასაკვირალი ამაში არც არაფერია, ისიც ივერიის მიწაზე. მაგრამ განსაკუთრებული მოწიწება და სიყვარული გიორგის მიმართ იმიტომ გვაქვს, რომ იგი ამერიკის მოქალაქე, ამერიკულად დაბადებული, მაგრამ სრულ და ხორცამდე, შეგნებით ქართველი. გიორგი ბავშვია და მას თუ არ შეასწავლე, არ შთაუნერგე მამული სიყვარული, თავისთავად ვერაფერს ისწავლიდა. ამიტომ გიორგის რომ უყურებ მის მშობლებს, მის სახელოვან პაპას ხედავ ისე ნათლად, როგორც პირდაპირ დამდგარ რეალობას შეხედავს კაცი. აი, ამ შეგნებამ არწივის მართვე მშობლიურ წიაღს დაუბრუნა და გიორგი ამჟამად თბილისში, ქართულ სკოლაში მივიდა მეხს და ქართულად ეწაფება ცოდნის წყაროს სათავეს. იგი მამული სიყვარულს ახლა ბრუკლინის ბლანტი ქუჩების ნაცვლად იალაღებზე ეწაფება, ზისხევ ჩატეული ყურძნის მტევნების ფონზე, ფეხში შველი ცვრიან ბალახზე. გავიღოთ მსხვერპლი, მოვინატროთ, ვიტიროთ, მაგრამ ყველა აკადაბადებული ქართველი შვილი მამულში აღმოვაცნოთ და მერე დაუბრუნოთ ამერიკას ჯორჯ ბალანჩინებად, ვაილდ ვესტის მხედრებად, თუნდაც ბარაკ ობამებად.